მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს ზარხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს ზარხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. ესე იგი, თქვენ წინაშია ლენორმანი და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა, ორაკულის გაშლა ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ თქვენს მიერ არჩეული გზა? იმ კონკრეტულ სიტუაციაში რას მოგიტანთ? ვნახოთ. და ზოგადად შევეკითხოთ აბა ორაკულს, როგორ ხედავს ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში. ხელისშემწყობი ფაქტორები. დიახ. ხელშემწყობი ფაქტორები ნამდვილად არის თქვენს მხარეს სამყარო და თქვენს მხარეს არის პოზიტიური ენერგიები. რაღაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი დღის გზაზე. ექვსიანის მონეტების ექვსიანია. ეს არის ღვთის მადლი და სამყაროს თანადგომა. ეს რაც გიწყობთ ხელს, მოდით ვნახოთ ახლა რა არ გიწყობთ ხელს, ან ვინ არ გიწყობთ ხელს. რა არ გიწყობთ ხელს და რა არ მოგყვებათ? ეს არის კვერთხების პაჟი, რომელიც ფლად თქვენ ჭკუაზე არ დადის, ასე ვთქვათ. ესეც ორიანია და ესეც ორი. ანუ ორი გაწონა სწორებული რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ეს სიტუაცია უნდა გაიწმინდოს რაღაც ბალასტისგან, რაღაც ნეგატიური ენერგიებისგან, რომელიც გადის თქვენგან. და მის სანაცვლოდ შემოდის მეტი პოზიტივი, მეტი სიახლეები, მეტი წარმატება. კარგით, მოდით ვნახოთ ახლა ის გზა, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ აი ამ სიტუაციისთვის. რაც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, როგორი იქნება ეს გზა? და რას მოგიტანთ? გზა, რომელსაც თქვენ აპირებთ, რომ გაიაროთ იმისათვის, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. არც ისეთი იავარდით მოფენილი არ არის, ჩემო კარგო, ეს არის 10-იანის, უფრო სწორად 9-იანის ხმლები, ხმლების 9-იანი. და ეს არის ისეთ რა არის кошмаრიდან გამოსვლა, ასე ვთქვათ, кошмаრიდან გამოსვლის სიტუაცია, რომ თქვენ ჯერ კიდევ ვერ მოდიხართ აზრზე. საიდან გამოხვედით და რა სიტუაციაში გიწევდათ ცხოვრება. შემდეგ ვნახოთ აბა. თქვენს ხელთ არის ის საშუალება, რაღაც ოქროს გასაღები, რომელსაც თქვენ გამოიყენებთ. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, ეს გონება, დიპლომატია თუ რაც არის, მოკლედ. თქვენ იცით, როგორ მიუდგეთ ამ სიტუაციას და თქვენს ხელთ არის, მოკლედ, თქვენი ბედი. თქვენს ხელთ არის. აქ არის 8-იანის მონეტები და აი ეს თქვენი ხელით უნდა შესრულდეს ეს რაღაცა სიტუაცია, ლომის წილი თქვენზე უნდა თქვენზე მოდის, ასე ვთქვათ, და თქვენ უნდა შეასრულოთ აი ეს მისია თუ აი წამყვანი როლი თქვენ მიგიწყვეთ ამ სიტუაციაში. შემდეგ აი ნახეთ, აქ ამოდის ვალეტის გული. ვალეტის გული. თქვენ სავარაუდოდ, ესე იგი, იბრძვით სიყვარულისთვის. თქვენ იბრძვით რაღაც პირადი ცხოვრების მოწესრიგებისთვის. აი ამ პიროვნებისთვის იბრძვით თქვენ. ეს არის შეყვარებული მამაკაცი. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ვნახოთ აბა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თუმცა ამოვიდა გული. ეს შეყვარებულია, კი ბატონო, და სიყვარული. აბა ვნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ.
მისი ფიქრები თქვენს მიმართ. ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები, კი ბატონო, ოჯახზეა საუბარი, ყველაფერი კარგია, მაგრამ ამის პარალელურად ცელიც რომ არის, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და შემოდის რაღაც აი ახალი ურთიერთობა, აი ეს ან განახლება ურთიერთობის, ან ახალი შემოდის ვიღაც თქვენს პირად ცხოვრებაში. ძალიან კარგი კარტია მოდის, მინდა გითხრათ. თასები სრვიანი. აი აქაც ამოვიდა, რომ რაღაცა გადის იცით თქვენგან. თითქოს ძველი სიყვარული, რომელმაც არ გაამართლა თქვენ ცხოვრებაში, ის გადის და ახალი შემოდის. ახალი. რაღაცა წარსულში მოიაზრება, რაღაც აი ეს რაღაცა გრძნობა იცით. აი ეს გზა, ესე იგი, მოდით რეზიუმის სახით ახლა თავიდან დავიწყოთ. ის გზა, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ და ხელში გიჭირავთ, სადავე თქვენი გონება, თქვენი დიპლომატია, თქვენი ჯგუა და ძალიან კარგად იცით, როგორ მიუდგეთ აი ამ სიტუაციას. მოკლედ, ახდენთ რაღაც თქვენი აი სივრცის გასუფთავებას, ზედმეტი პერსონაჟისგან. პერსონაჟების კი არა, პერსონაჟისგან. ზედმეტი პერსონაჟისგან, რომელიც იმყოფება თქვენს პირად ცხოვრებაში. აი მისგან განთავისუფლებას და გასუფთავებას ახდენთ, აი ამ სივრცეს. და მის ნაცვლად შემოდის თქვენ ცხოვრებაში სხვა პიროვნება. ხოლო ის მოიაზრება როგორც წარსული, ისე. აი ნახეთ ეს სხვა პიროვნება როგორ დგას თქვენს მიმართ. ეს არის თასების ათიანი, რომელიც მოიაზრება ოჯახის შექმნასთან, ერთგული მეგობარი, თქვენი აი იცით როგორი მეგობარი, რომელიც ჩასაფრებულია, რომ არავინ არაფერი არ გაწყენინოთ. ეს არის ერთგვარი საყრდენი თქვენი, რომ საიმედოდ იგრძნოთ თავი. საიმედოდ. მოდით ნახოთ აბა თქვენი მომავალი, ახლო მომავალი, აი მაგალითად ახლო მომავალი როგორი იქნება. აი უფრო სწორად აი ამ სიტუაციისგან თქვენი კმაყოფილება, რამდენად ჩანს აბა ამ სიტუაციისგან თქვენი კმაყოფილება. და ასე დავასრულოთ პირველი ვარიანტი. თქვენი კმაყოფილება აი ამ მიღებული შედეგით, პირველი სიტუაციის პირველი ვარიანტიდან. თქვენი კმაყოფილება. თქვენ ჩანხართ აქ კმაყოფილი, აი ქალბატონი. გაწონა სწორებული. და აგრეთვე სამყარო თქვენს მხარეს არის. აქ ჩანს ხელშეწყობა, აი ამ სიტუაციაში ყველანაირად სამყარო გიწყობთ ხელს. შვიდიანი, შვიდი ოჯახის ციფრია. სავარაუდოდ საუბარი იქნება დაოჯახებაზე და სამყაროც ხელს გიწყობთ. ბედნიერების კარტია ეს. ეს არის ბედნიერების კარტი. შეყვარებულების, რომანტიულობის და აგრეთვე იღბალი ამავე დროს ბედის ბორბალი, რომელიც თქვენი ინტერესებით ტრიალებს. ეს არის პირველი ვარიანტი. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ გზა, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ, ანუ აი სიტუაცია, რაც უნდა გაიაროთ თქვენ, რას მიაღწევთ, როგორი, რამდენად კმაყოფილი იქნებით თქვენ ამ მიღწეულით და რამდენად სწორად გაივლით თქვენ ამ გზას. ხელშემწყობი და ხელშემშლელი ფაქტორები. მეორე ვარიანტისთვის ნახოთ, ჯერ შევეკითხოთ აბა. მეორე ვარიანტისთვის ხელშემწყობი ფაქტორები იმ გზაზე, რა გზას უნდა გაიაროთ თქვენ. ხელშემწყობი ფაქტორები, ეს არის სიფრთხილე, თქვენ უნდა გამოიჩინოთ სიფრთხილე, დიპლომატია და ერთგვარი პოლიტიკა.
ჩემო კარგო, ერთგვარი პოლიტიკა, რომელიც გამოგადგებათ თქვენ ამ სიტუაციაში. აგრეთვე ენერგიულობა, მოხერხებულობა. Რა შეგიშლით ხელს? ხელის შემშლელი ფაქტორები, რომ გაითვალისწინოთ მაინც. ხელის შემშლელი ფაქტორები იქნება, ჩემო კარგო, აქ რაღაცა ხელის შემშლელი ფაქტორები, რაღაც საბუთის, რაღაცა მესიჯის სახით. მესიჯის სახით, ეს არის შვიდიანის კვერთხები და აი ეს მესიჯი არის, იცით როგორი, ინფორმაციის შემცველი, რომელიც ცოტა არ იყოს დაგასუსტებთ. რაღაცა თითქოს ენერგიის დაკლებას იგრძნობთ. იმ სტიმულის და იმ მოტივაციის, რა მოტივაციაც გჭირდებათ თქვენ აი ამ გზაზე, რომელი გზაც უნდა გაიაროთ თქვენ თქვენი ჩანაფიქრის მისაღწევად. კარგით, ნახოთ, აბა როგორ ხედავს ამ გზას, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ თქვენი ჩანაფიქრის მისაღწევად. ნახოთ, როგორ ხედავს გზა, რომელიც უნდა გაიაროთ თქვენი ჩანაფიქრის მისაღწევად. პირველი. აქ ამოვიდა მონეტების 10-იანი შვენიერი არგანია, მინდა გითხრათ. დაფარულია ინფორმაცია, რომელიც გაიხსნება ეს ინფორმაცია და თქვენთვის ნათელი გახდება მალე, სულ მალე. მონეტების 10-იანი, ეს ისეთ როგორი არგანია, როცა ესე იგი კოსმოსის და დედამიწის ენერგიები თანაბრად მოდის თქვენკენ, გესმით? ორივე გიწყობთ ხელს თქვენ, ორივე. კოსმოსიდან და მიწიდან ენერგიები. აქ ჩანს თითქოს თქვენი მემკვიდრეობის გადმოსვლა თქვენს ხელში, რაღაც უძრავი ქონების გადმოსვლა თქვენს ხელში, მატერიალური უზრუნველყოფა. გესმით, რაღაცა კმაყოფილება ჩანს თქვენი. ნახოთ შემდეგ. ბედნიერების რაღაცა დასაწყისი, ბედნიერების დასაწყისი. ეს აქ ჩანს საქორწინო ბეჭედი, მაგრამ ნუ ყოველთვის არ არის ეს ბეჭედთან ასოცირებული. ამ შემთხვევაში უფრო რაღაც ზოგადად თქვენი კმაყოფილება, რაღაცის დასაწყისია. რაღაცა იწყება, კარგი ბედნიერები, ბედნიერება. და იცით რა არის? აი ეს ბედნიერება უკავშირდება მამაკაცს. უკავშირდება მამაკაცს. და ამასთან ერთად იცით, რაღაცა ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, შეიძლება ითქვას რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, როცა რაღაცა ცვლილებების წინაშე უნდა დადგეთ. ცვლილებების, აი ნახეთ, სიყვარული მოდის, ჩემო კარგო, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი გრძნობა შემოდის და საიმედო როიტყვიან პიროვნება, რომელიც მთელი გულით არის თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ. აქ ჩანს სტაბილურობა. აბა ვნახოთ ახლა ამ პიროვნების გრძნობები მეორე ვარიანტისთვის. ამ პიროვნების გრძნობები ვნახოთ თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები არის თქვენს მიმართ, კი ბატონო. და სხვათაშორის სერიოზული გრძნობები. აქ ჩანს კიდევ აი აქ ასეთი სიტუაცია, ეს არის ცხრიანის კვერთხები, როცა ურთიერთობა მოითხოვს, ურთიერთობაში ყოფნა მოითხოვს მეტ სიფრთხილეს, გესმით? სიფრთხილე გამოიჩინეთ ურთიერთობის დროს, ურთიერთობის გაფუჭების გეშინოდეთ, გესმით? რაღაც ეს არის თქვენი ბედი? აბა ნახოთ, შევეკითხოთ, ეს არის თქვენი ბედი? ფენი ბედი, ეს არის ცხრიანი მონეტების ცხრიანი. თქვენ მარტო იყავით აქამდე და გამოგიჩნდათ ბედი, კი ბატონო, ჟენიერი კარგია. აი ნახეთ, აი თქვენსკენ არის სამყარო, ბედიც, იღბალიც და ყველაფერი.
თქვენი ბედი ჩანს ეს პიროვნება. აი, აბატონო, ბედი ჩანს მეთქი ვთქვი და ამოვიდა კიდევაც დაწყვილება. დაწყვილება, ბუდის შექმნა, ოჯახის შექმნა, დაოჯახება. მისი ერთგულება ვნახოთ აბა, მისი ერთგულება. ეს იქნება თქვენი, როგორც აი, საყრდენი, საყრდენი, ოჯახის ბურჯი, ერთგული, თქვენი მფარველი, მეგობარი, ავიცი, აი, ყველაფერი აბსოლუტურად, სიძლიერე, ოჯახის სიძლიერე. ასე რომ შემოკარგებულ კარგი ვიღაცა ჩანს. მოდით ვნახოთ ახლა დიდი ლენორმანს შევეკითხოთ. თქვენი მომავალი, სადღაც აი ესე 5 წელიწადში როგორ ხედავს, ნახოთ აბა. წელიწადში. ვაუ! 5 წელიწადში. აი თქვენი მომავალი იქნება აი ასეთი ტუზის კვერთხები, ამოვიდა კვერთხის ტუზი. ეს არის აი მაგარი წარმატება, ბედნიერება, უზრუნველი ცხოვრება. ისეთი ცხოვრება, როგორიც თქვენ გინდათ. აი ნახეთ, ამოვიდა ესეც. აი ნახეთ. ახალი ამბები მოდის რაღაც საზოგადოებასთან, სოციუმში ძალიან ჰარმონიული ყოფნა. ოჯახის წევრებთან ჰარმონიული ყოფნა, ურთიერთგაგება, ბედნიერება, აგრეთვე წარმატება, ფინანსური შემოსავალი, ფინანსური შემოდინება, გესმით? და მესამე არგანსაც ამოვიღებ, ეს ნამდვილი ისეთი პროგრამა შედგა ახლა მეორე ვარიანტისთვის. აი ნახეთ, ნამდვილი პროგრამა. აი შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ, ეს არის ბედნიერების მომტანი პროგრამა, რომელიც გამოგადგება თქვენ მეორე ვარიანტს. დასახული მიზანი და მსვლელობა აი ამ გზაზე. დასახული მიზნისთვის როგორ გაგიმართლებთ? აი ეს არის სამი არკანის კომბინაცია, რომელიც ამოვიდა თქვენთვის. სამი არკანის კომბინაცია პირველი ვარიანტისთვის არ მიმიცია და ეხლა მივაწოდებ. სამი არკანის კომბინაცია პირველი ვარიანტისთვის. დასახული მიზნის შესასრულებლად აი ეს გზა რაც უნდა გაიაროთ, როგორ ხედავს ტარო, ხელშემწყობი არკანები, იღბლიანი არკანები, ასე ვთქვათ, პირველი ვარიანტისთვის. აი ნახეთ. აი ესე დავალაგოთ და შევადგინოთ აი ესეთი პროგრამა. რა მოიჩქარის თქვენკენ? აი ნახეთ, მოიჩქარის ეს. მოიჩქარის ბედნიერება, მოიჩქარის პარტნიორი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. პარტნიორი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც იქნება თქვენი აი სიძლიერე, თქვენი საყრდენი, თქვენი ერთგული, მეგობარი და აგრეთვე როგორც ფარი, თქვენი დამცველი. შემოკარგო, ეს იქნება პირველი ვარიანტისთვის სამი კარტის შემდგარი კომბინაცია, იღბლიანი არკანების კომბინაცია. აი იმ გზაზე, რომელი გზაც თქვენ უნდა გაიაროთ თქვენი დასახული მიზნის მისაღწევად. ეს არის პირველი ვარიანტის კომბინაცია. დასკრინეთ, შეინახეთ. და კარგი იქნება თუ ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდენთ თითოეულ არკანზე ეს ჩაღრმავებას და მედიტაციას, რომ იმუშაოს სრულყოფილად ამ ინფორმაციამ. აი ესეთი იყო შემოკარგებო ჩვენი დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ის გზა, რომელიც უნდა გაიაროთ მიზნის მისაღწევად.
უარყოფითი და ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. Რა გიწყობთ ხელს, რა გიშლით ხელს და ასე შემდეგ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. Როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, ტაროსგან მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. Ეს მადლიერება ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნო და ძალიან გასახარია, როგორც მოტივაციის ასამაღლებლად და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. მომწერეთ ამ მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით, ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით უფრო გაძლიერებული, უფრო გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული, რომ მოსაუდნე სიტუაციაში აღარ დაიბნევით და მოიქცევით გონივრულად და წინდახედულად. Და ამ წინდახედულობაში თქვენ დაგეხმარებათ ტაროს ინფორმაცია. თუმცა მთლიანად ტაროზე ნუ იქნებით დამოკიდებული, თქვენი საკუთარი გონებითაც იმოქმედეთ, ჩემოკარგებო. რა თქმა უნდა, ჩვენ იმისთვის გვაქვს ჩვენი გონება, რომ ჩვენი გონებით უნდა იმოქმედოთ. Კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მომავალ შეხვედრამდე ღვთის ფარველობა ქონოდეთ.